ჩვენ აღნიშნავთ ჩელას 50 წლის იუბილეს და ლეგენდარული ძმები მოსიების ვარსკვლავის გახსნა. ეს არის ორი ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება გაერთიანებული. ეს ძმები მოსიები არიან ჩვენი ქალაქის მკვიდრნი, რომელიც ისტორიაში პირველად სუხიშვილების ანსამში ცეკვავდნენ სამი ძმა ერთდროულად. ოქროს თაობა არის ეს სუხიშვილების. ანსამ ჩელას სახელმწიფოებელი გახლდათ ბაბუა ჩემი. სატრო ხელმძღვანელი რომეო გულია. მოვიდეს სამაზრო ვაძეს როგორ რომელი ის სამაზრო გასკრო. ა 50 წელი გევიდა. ეხლა ჩემი ძმები ხარობენ ალბათ ზემოდან დაგხურებენ და რა არის იცით რომ მე რო დამაფასეს მე ჩემმა ხალხმა სუბდით მას მთლიანად საქართველოს დამაფასა და ეს ვარსკვლავი რო გამიხსნა ამის დიდი მადლობელი ვარ ყველას